საქართველოს ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე გასაყიდად 60 მილიონი ამერიკული დოლარი გაიტანა, სების ინფორმაციით გაიყიდა 48 მილიონ 700 000 დოლარი. საშუალო შეწონილმა გაცვლითმა კურსმა 2.78 შეადგინა. ეკონომისტები ლარის კურსის მერყეობას ქვეყანაში არსებულ სურათს უკავშირებენ. ნოდარ სირბილაძის განმარტებით, ეროვნულ ვალუტაზეც ნახე მანამ იქნება, ვიდრე ხელისუფლება აგენტების კანონს არ გაიწვევს. მე მაინც ამ ეტაპზე ვარ ძალიან სკეპტიკურად განწყობილი და არ ფიქრობ, რომ ეს ეროვნული ბანკის თუნდაც ინტერვენციები გრძელვადიან ამ პერიოდში მაინც სტაბილურობას მოიცავს. ისევ და ისევ მოიტანს, ისევ და ისევ გამომდინარე იქიდან, რომ ახლა არის ძალიან დიდი ბუნდოვანება და რეალურად კაცმა არ იცის მართლა, ასე ვთქვათ, რა იქნება. ამიტომ ამ ბუნდოვნებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა ქნას ახლა ეროვნულმა ბანკმა, თავარი არის მთავრობის სწორი ხმედება და მთავრობის სწორი ხმედება არის ის, რომ ასე ვთქვათ, ეს კანონი გაიწვიოს და ქვეყანაში სტაბილურობა უზრუნო იყოს არჩევნებამდე, რომ აი არჩევნებში შემდგომში ქვეყანა დალაგდეს. აი ეს თუ არ მოხდა, ლარზე წნეხი მუდმივად იქნება და ეს საერთაშორისო რეზერვები, რაც ჩვენ გვაქვს, აი ეროვნული ბანკი რასაც ხდის, ისიც მილევადია და ადრე თუ გვიან ესე ამოიწურება.